გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგდობთ. სირიაში სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეირაღებულ დაპირისპირებას კიდევ 80 ადამიანი ემსხვერპლა. 30 სირიელი დამასკოს შემოგარენში დაკრძალვის ცერემონიაზე აფეთქების შედეგად დაიღუპა. თავდასხმა ბაშარ ასადის მხარდამჭერებმა განახორციელეს. ინტერნეტში გავრცელდა აფეთქების ამსახველი კადრები, რომელიც თვითმხილველმა გადაიღო. ჩინეთის მმართველობის ქვეშ დაბრუნების 15 წლისთავთან დაკავშირებით ჰონგ-კონგში საზეიმო ღონისძიებები იმართება. 1997 წლის 1 ივლისს დიდმა ბრიტანეთმა ტერიტორიაზე კონტროლი ჩინეთს ოფიციალურად გადააბარა, რითაც საუკუნოვანი მმართველობა დაასრულა. საზეიმო მსვლელობას ჩინეთის პრეზიდენტი ესწრება. ჰუ ძინტაომ დღესვე ჰონგ-კონგის ადმინისტრაციის ახალი მეთაურის ფიცის დადების ცერემონია ჩაიბარა. მექსიკელები ახალ პრეზიდენტს ირჩევენ. საპრეზიდენტო არჩევნებს 69 ქვეყნიდან 7-მდე დამკვირვებელი ესწრება. წინა დღით სამართლიანი არჩევნების ჩატარების მოთხოვნით სტუდენტებმა მექსიკოში მასშტაბური საპროტესტო აქცია გამართეს. დემონსტრაციას ფერმერები და მემარცხენე აქტივისტები შეუერთდნენ. აქციის მონაწილეები წინა საარჩევნო პერიოდში დარღვევებს, ამომრჩეველთა მოსყიდვასა და მედიის მიუკერძოებლობას აპროტესტებენ. დემონსტრაცია მშვიდობიანად ჩაიარა. ანალიტიკოსებმა გუშინდელ აქციას მექსიკური გაზაფხული შეარქვეს. ტაილანდში ბანკომატების ძარცვის მცდელობისთვის ორი ბრიტანელი მამაკაცი დააკავეს. ისინი საკურორტო ქალაქ პატაიში სამი ბანკის ფულის მიტაცებას ცდილობდნენ. ბოროტმოქმედებმა ძარცვის ორიგინალური მეთოდი შეიმუშავეს. ისინი ბანკომატებს მანქანას აბამდნენ და მანქანის დაძვრის შემდეგ მას ადგილიდან გლეჯდნენ. სამართალდამცავები მესამე ეჭვმიტანილს ეძებენ, რომელმაც გაქცევა მოახერხა. ატიკან ლა 2 ATM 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 2